მოგესალმებით მეგობრებო. დღეს გვაქვს სატრენინგო საათები, დღევანდელი დღე როგორც ტრადიცია ჩვენ ტრენინგს ვატარებთ. დღეს ახლებისათვის ჩატარდება სპეციალური ტრენინგი, როგორ შეიძლება ვიმუშაოთ ბიზნეს პლატფორმით Skyward Community-ში. Skyward Community არის პლატფორმა, რომელიც მეგობრებო 2014 წლიდან მუშაობს. აქვს ძალიან ეფექტური შედეგები ამ წლების განმავლობაში. ეს არის ანატოლი უნისკის პროექტის 32%-ის აქციების გაყიდვისთვის განკუთვნილი პლატფორმა, რომელზედაც ამდენი წლების განმავლობაში ძალიან დიდი ჯგუფი მუშაობს. და მინდა გითხრათ, რომ ამ პლატფორმაზე, რაც კეთდება ამ წლების განმავლობაში, ყველაფერს ჰქონდა ძალიან დიდი შედეგი. ყველაფერი, რაც არის მოთავსებული ბიზნეს პლატფორმაზე წლების განმავლობაში, არ შეცვლილა და უფრო განვითარებისკენ მიდის. კომპანია ყველანაირად უწყობს ხელს თავის ინვესტორებს და პარტნიორებს, რომ განვითარება ქონდეთ, მუშაობა მიდიოდეს და ამდენად ეს პლატფორმა არის ძალიან მოთხოვნადი დღესდღეობით. ბევრი ადამიანი, როდესაც შემოდიან ამ პლატფორმაზე და მოსწონთ, რომ შეიძინონ ეს აქციები, ძალიან ბევრი, ალბათ 70% ინტერესდება ბიზნეს პლატფორმით, მუშაობით, ინვესტიციების მოზიდვით. არა მარტო იმიტომ, რომ აქ არის 15% საშამო ანაზღაურება, არამედ ზოგადად თემა არის ძალიან საინტერესო და ამ თემის ინტერესით საზოგადოება, ასე ვთქვათ, გვირთდება ორგანიზაციაში. საქართველოში დღეს მუშაობს საკმაოდ დიდი გუნდი, ლიდერთა საბჭო, რომელშიც არის გაერთიანებული კვალიფიკაციით ექსპერტები, მასტერები, ოსტატები, ასე ვთქვათ, ჩვენი საქმის ლიდერები, კონსულტანტები. და არა მარტო საქართველოში, არამედ საზღვრებს გარეთაც გასული ჩვენი საქართველოს მოსახლეობა ერთვებიან აქტიურად აი ამ პროცესში. პლატფორმა არის ძალიან დახვეწილი და გაკეთებული ძალიან კარგად, იმიტომ რომ დღეს მაგალითად უკვე ამ პლატფორმაზე არის ოფიციალურად არის გახსნილი სასწავლო სისტემის, ეხა გაიხსნა სხვათაშორის აქამდეც იყო ეს სასწავლო პროგრამები, რომელიც შეეძლო ადამიანს დამოუკიდებლად აითვისებინა და ისწავლა ყველაფერი, გარდა იმისა, რომ ლიდერთა საბჭოები და საკურატორო საბჭოები არსებობს სხვადასხვა რეგიონებში და ქვეყნებში. გარდა ამისა, არის შიგნით პლატფორმაზე სასწავლო სისტემა სხვადასხვა მიმართულების, არის ტექნიკური მიმართულების სასწავლო სისტემა, არის ზოგადად სატრენინგო მასალები, ესეთი ცნობილი ტრენერებისაგან და ასე შემდეგ, ევროპელი ტრენერებისაგან, და ეხლა კიდევ დაემატა განვითარების სტრუქტურა, მთელი სტრუქტურა დაემატა ჩვენ პლატფორმა, სადაც შემოსული ადამიანი დაიწყებს პიროვნული ზრდიდან ტრენინგებს და შეუძლია ძალიან მაღალ კვალიფიკაციაში გადავიდეს სულ მოკლე ხანში და მოკლე დროში, ხო? ასე რომ ეს შემოთავაზება, რომელიც დღეს კომპანიას აქვს, ძალიან ბევრ კომპანიას, ძალიან ბევრ სტრუქტურებს ასეთი შემოთავაზებები არ აქვს. ასე ბაზარზე მინდა ვთქვა, რომ აქტუალურია ჩვენი პლატფორმა, აქტუალურია წლების განმავლობაში. პროექტი 15 ეტაპად იყო დაყოფილი 2014 წლიდან და დღეს ვიმყოფებით მე-15 ეტაპის მიჯნაზე. ასე ვთქვათ, მე-14-ე სრულდება და მე-15-ე იწყება, ხო? ერთი ეტაპიღა დარჩა. თუმცა სწორედ აი ამ ბოლო ეტაპისთვის საჭირო გახდა რომ ყოფილიყო ჩვენი პარტნიორებისათვის, ყოფილიყო ასე ვთქვათ დამატებითი კიდე სატრენინგო ნაწილი და თავიანთი სურვილით აირჩიონეს. ამის შესახებ, რა თქმა უნდა, ჩვენ გვექნება სპეციალური ჩართვა და მე თქვენ ამას გაჩვენებთ, ეს რა იქნება. ეხლა მე მინდა წარმოგიდგინოთ საკუთარი თავი, ვინც არ მიცნობს ამ ხნის განმავლობაში არ ქონია ჩემთან შეხება. მე გახლავართ მზია კერესელიძე, კვალიფიკაციით ექსპერტი ამ კომპანიაში და საქართველოს რეგიონალური განვითარების კურატორი. როდესაც 2017 წელს დავიწყე მოღვაწეობა ამ პლატფორმაზე, როდესაც შემოთავაზება მქონდა, რომ მოღვაწეობა დამეწყო ამ საქმეში, მე გადაწყვეტილება მივიღე, რომ ხელმძღვანელიც ყოფილიყავ, მქონდა ძალიან დიდი სურვილი, მქონდა გარკვეული გარემოცვა, რომელსაც უნდოდა ჩემთან ერთად ახალი საქმის დაწყება და 2017 წლიდან გახლავართ საქართველოს რეგიონალური განვითარების კურატორი. ასევე კომპანიის მიერ თურქეთში წარგზავნილი ამბასადორი, თუმცა პანდემიის გამო არ მოხერხდა დასრულებულიყო ეს კონტრაქტი, თუმცა გამოცდილება ძალიან დიდი მივიღე, არა მარტო თურქეთში, აზერბაიჯანში მუშაობის, თურქეთში მუშაობის,
და ამავე დროს ახლა უნდა ითქვას და ეს აუცილებლად ხაზგასმით მინდა თქვა, რომ ესე იგი კომპანიამ გადაწყვეტილება მიიღო, რომ გადაემზადებინა კადრი კურატორებიდან დაწყებული კიდე ის კადრი, ვისაც ჩვენ ჩავიყვანდით ადგილზე, და ამ გადამზადების პროცესში ევროკოუჩის ფედერაციის სტუდიიდან ჰქონდა სპეციალური, ასე ვთქვათ, პროგრამა, რომელთაც ემზადებოდა მთელი კადრი და არა მარტო მეწავედი, არამედ წავიყვანეთ ჩემი პარტნიორი აქციონერები, და დღეს 6 ადამიანი, ასე ვთქვათ, ამ ევროკოუჩის ფედერაციის პროგრამით არის მომზადებული. აქედან ზოგიერთები კოუჩებიც გახდნენ და მეც პირადად გახდი წარმომადგენელი ამ ფედერაციის სტუდიის წევრი, ხო? პარალელურად კიდე ამ წლების განმავლობაში ქალთა გაერთიანების საქმეა, ქალთა გაერთიანების პრეზიდენტის გახლავართ. ამანაც ძალიან ხელი შეგვიწყო, რომ საქმიანი ქალბატონები შეუმეყვანა ამ პროექტში და ასე ვთქვათ, ძალიან ძლიერი ლიდერული გუნდი შევქმნით საქართველოში. მე ამით ძალიან ვამაყობ და სიამაყეც რომ არ იყოს, მე ვფიქრობ, რომ ამ პროექტით, ამ პლატფორმით, Skyward Community-ით, ამავე დროს ჩვენი გამოცდილებით, ჩვენი ექსპერტობით, ვინც არის ლიდერთა საბჭოში, აი ამ გუნდის დახმარებით, და ვთქვა, რომ ძალიან დიდ დახმარებას უწევთ ბევრ ადამიანს, რომელიც პარტნიორად შემოდის ჩვენს კომპანიაში. რა თქმა უნდა, როგორც აქციონერებს ასედაც აქვთ მათ დახმარება, მაგრამ აქვთ ასევე დახმარება, როგორც ასეთი განვითარების კუთხით, ტრენინგების კუთხით და ასე შემდეგ, ხო? ესე იგი, დღეს ჩვენ, მეგობრებო, გავივლით თემას, როგორ უნდა მოხდეს დუპლიკაცია სისტემაში ისე, რომ განვითარება ორგანიზაციას ჰქონდეს უფრო ძლიერი, მასშტაბური და პლუს კიდევ გარანტირებული. რატომ ვამბობთ ამ სიტყვას გარანტირებული? იმიტომ რომ ძალიან ბევრი დროებითი პროექტები არსებობს. თავიდანვე ყოველას ვსვავს ამ შეკითხვას, რომ რამდენად არის გარანტიები, რომ ეს დიდხანს იქნება ეს პროექტი, რომ გვექნება მუდმივად ეს შემოსავლები, თუ კი ვიმუშავებთ, რა თქმა უნდა, და რამდენად სერიოზულად მოკიდონ ამ ბიზნეს ხელი, ასე ვთქვათ, ხო? ამიტომ მე აქვე კიდე ერთხელ გამიმეორებ, რომ 2014 წლიდან ეს პროექტი ამ პლატფორმით, ამ მარკეტინგით იხდის განუწყვეტლე თანხას თავისი თანამშრომლებისათვის, ვინც მუშაობს და ვისაც ეკუთვნის ეს საშუალო პროცენტი, ერთი და მეორე ორგანიზაციის შექმნასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი დახმარება არის კომპანიის მიერ. აი თქვენ ახლა ხედავთ ამ ფორმატზე, როდესაც პარტნიორი, ნუ თქვათ აქციონერი, და ჯერ პარტნიორული პროგრამა არ აქვს დადასტურებული, ხო, უბრალოდ აქციონერი. თუ კი ეს აქციონერი ვინც მოვიდა და იყიდა თავისთვის აქციების Skyward Community-ს პლატფორმაზე, ხო? იცის უკვე რა ტექნოლოგიების აქციები, ჩვენ ახლა აქ ამაზე არ ვლაპარაკობთ, ამისთვის არის პრეზენტაციები გასაზრული, ხო? იცის უკვე ეს რა პლატფორმა არის, რა არის საჭირო რომ გააკეთოს და შემდეგ ხვდება, რომ თუ კი იგი მოიზიდავს ინვესტიციას, ამაში 15% კომპანია გადაუხდის, გადახდილი თანხის 15% არის შემოსავლი თითოეული პარტნიორის, მაგრამ ეს ადამიანები პარტნიორულ პროგრამას ადასტურებენ. სხვანაირად ეს თანხა არ დაერიცხება, ხო? აი ეს პირველი ნაწილი, აი ეს ნაწილი მარჯვენა მხარეს, მზის ფორმა რომ აქვს, სწორედ ამას ნიშნავს. და მეორე ნაწილი აქ, რასაც თქვენ ხედავთ ამ სლაიდზე, ხო? აქ ადამიანი მოსული, რომელმაც დაადასტურა პარტნიორული პროგრამა, ფიქრობს, რომ განავითაროს თავისი ორგანიზაცია. ორგანიზაციის განვითარება ნიშნავს სწორედ დუბლიცირებას, იმქმედებებისა, რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ, რომ შედეგი გვაქვს, და აი ამის დუბლიცირება გადატანილი ყველა ახალი, ყველა როგორ ვისაც უნდა, რომ პარტნიორულ პროგრამაში იმუშაოს ბიზნეს პლატფორმაზე, მათთან გადატანილი ეს ქმედებები, რომ იგი იყოს განვითარებადი. სწორედ ეს ქმედებები გვაქვს ჩვენ ჩატარებული, რომ ესე იგი ჩვენი ორგანიზაცია არა მარტო საქართველოს მასშტაბებში დარჩა ამ საზღვრებში, არამედ საზღვრებს გაცდა უკვე, ესენიც არიან ქართველები, არაქართველებიც არიან ჩვენ სისტემაში და მინდა გითხრათ, ალბათ 12-13 ქვეყანაა, სადაც უკვე ჩვენი პარტნიორები არა მხოლოდ აქციონერები არიან, არამედ ფიქრობენ, როგორ განავითარონ სისტემა, როგორ გააკეთონ დუბლიცირება, და ეს ყველაფერი მოხდა ბოლო 2 წელიწადში, როდესაც აი ეს პროგრამა, რომელიც ფრანცისკ სოლარმა შემოგთავაზა, აი ამ სისტემიდან ასეთი სახით განვითარებული იყო. სუსტად 2 წელიწადში პანდემიის პერიოდში
ნელ-ნელა, ნელ-ნელა გაიზარდა ჩვენი სისტემა და სხვადასხვა ქვეყნები მოიცვა. დღეს ჩვენი აქციონერები სხვადასხვა ქვეყნებში არიან: ისრაელში, გერმანიაში, იტალიაში, ესპანეთში, ამერიკაში, აზერბაიჯანში, პოლონეთში, საფრანგეთში. ძალიან, ასე ვთქვათ, აქტიურად განვითარდა აი ეს სისტემა და ეს არის სწორედ დამსახურება იმ დუბლიცირების მეთოდისა, რომელზედაც ჩვენ აქ ყოველთვის აი ამ სატრენინგო ნაწილში ვლაპარაკობთ ხოლმე, ხო? ესე იგი, პირველი დავალებას არ ვიტყოდი, მაგრამ პირველი ნაბიჯი, რომელიც ყველა ადამიანმა, რომელმაც გადაწყვიტა პარტნიორული პროგრამით მუშაობა, უნდა განახორციელოს, ეს არის, მეგობრებო, შემდეგ სლაიდზე გადავალთ, ეს არის პირველი ნაბიჯები, როდესაც ჩვენ უნდა გავაკეთოთ დაპატიჟება. რა არის ჩვენი დაპატიჟება? დაპატიჟება კონკრეტულად ჩვენ სისტემაში, აი აქ დაპატიჟების მომენტი რა არის, რომ ვაგებინებ ჩვენს ახლობლებს, რომ ეს პროექტი არსებობს, რომ არსებობს ახალი ტექნოლოგიები, რომ არსებობს ანატოლი იუნიცკი, რომ არსებობს ეს უკვე დიდი ხანია, რომ ისტორია აქვს მას 40 წლიანი და განვითარების ეტაპები აქვს 2014 წლიდან დღემდე. მოგეხსენებათ, რომ ეს არის საკმაოდ დიდი დრო, 3 წელიწადში ირკვევა ხოლმე, როდესაც ახალი კომპანია რაიმე საკეთებს, 3 წელიწადში ირკვევა ხოლმე, რამდენად ის არის ძლიერი კომპანია და რას აპირებს შემდგომ მომავალში, ხო? თქვენ კარგად ხედავთ, ისტორია უნდა ნახოთ აუცილებლად პლატფორმაზე. რეგისტრირებული ადამიანები, რომლებიც არიან ჩვენი, თუნდაც მხოლოდ რეგისტრირებული და აქვთ საკუთარი პლატფორმა Skyward Communities, შევძანდით საკუთარ პლატფორმაზე, შევძანდით ახალი ამბების მოვლენების მენიუში და შემდეგ ახალ ამბებში და დააკვირდით კარგად, რას ნიშნავს მაგალითად ამ ახალ ამბებში ეს არქივი, რომელიც იგდევს. თქვენ თუ დააკვირდებით დაბლა, შეგიძლიათ წინა წლებში გადახვიდეთ და ამ წინა წლებში თქვენ აღმოაჩენთ, რომ 2014 წელში, როდესაც ანატოლი იუნიცკი კაფსულა ჩადო იმ ტერიტორიაზე, რომელსაც დღეს მარინა გორკას საჩვენებელი სადემონსტრაციო ცენტრი ქვია, აი იმ კაფსულიდან დაწყებული, იმ მომენტიდან, იმ ვიდეომასალიდან დაწყებული დღემდე არის აურაცხელი მასალა, ეს არის მთელი არქივი და ისტორია ჩვენი კომპანიის, დათვალიერებლად აუცილებლად და თქვენ მიხვდებით, რას ნიშნავს მათი მუშაობა დღემდე. უძლიერესი კომპანია, უძლიერესია პიროვნება თვითონ ავტორი ამ პროექტის და გუნდი, რომელიც ამ პლატფორმაზე მუშაობს, მინდა გითხრათ, რომ აი დღეს ისეთი განვითარების პროგრამები დაიდო უკვე, რომ ამ ეტაპს უკვე ჭირდებოდა აი ასეთ დონეზე განვითარება ამ სისტემის. ასე რომ გადაწყვეტილებას, როცა მიიღებს ადამიანი და უკვე ინვესტორი ხდება, ინვესტორობის დღიდან თქვენ შეგიძლიათ მიიღოთ ძალიან ბევრი რამ, თუ თქვენ სპონსორს არ აქვს ეს უნარები, ნუ არ აქვს თქვათ დრო, შეიძლება არ ქონდეს დრო ის დაგაკვალიანოთ და შემოგიყვანოთ ამ პლატფორმაზე, ხო? არ არის ეს პრობლემა, იმიტომ რომ გუნდი, რომელიც საქართველოში მუშაობს, თქვენ მოგეხმარებათ, აი სისტემა ჯგუფები არის და უამრავ რაღაცას ვატარებთ, მოგეხმარებათ თქვენ, რომ ეს ყველაფერი განახორციელოთ, ხო? კარგით, ესე იგი, მოდით დავიწყოთ დაპატიჟები და რა არის ჩვენთვის დაპატიჟება? გავაგებინოთ ჩვენს ნაცნობებს, ახლობლებს, ნებისმიერ ადამიანს გავაგებინოთ, რომ ეს პროექტი არსებობს, რომ არსებობს ახალი ტექნოლოგიები, რომ ხვალდაზეკ მთელი პლანეტა იქნება მოცული ამ ახალი სატრანსპორტო სისტემებით, იმიტომ რომ მისი საჭიროება დადგა უკვე და არა მარტო დღეს დადგა, არამედ უკვე 21 საუკუნეში დადგა საჭიროება ისეთი დონის ტრანსპორტისა, რომელიც მიწაზე არ გადიოდეს და მიწიდან ზემოთ, რომ ეკოლოგიური გარემო შენარჩუნებული იყოს და ასე შემდეგ, და რა არის ეს ტრანსპორტი, რა ტექნოლოგიებია, რისი მომტანია, ამის შესახებ ვაგებინებ ყველა ადამიანს. ჩვენ შეგვიძლია გავაგებინოთ, რომ ეს არის ბიზნეს პროექტი და ვიფიქროთ, რომ ამ ბიზნეს პროექტში შეიძლება მონაწილეობა მიიღოთ და კონდეთ შემოსავალი, მაგრამ ყველაზე მთავარი რაც უნდა გავაგებინოთ, ეს ბიზნეს პროექტი რაზე არის დაფუძნებული? აი ამ ტექნოლოგიებზე, აი ამ პროექტზე, იუნიცკის 40 წლიან ისტორიაზე და იმ განვითარების გზაზე, რომელსაც 2014 წლიდან 21 წლის ჩათვლით დღევანდელი დღემდე აკეთებს ეს პლატფორმა, ხო? ეს უმნიშვნელოვანესია. თუ ჩვენ მხოლოდ ბიზნეს წინადადებებზე ვილაპარაკებთ, აქციების შესყიდვაზე და შემდეგ იქიდან ფულის გამომუშავებაზე, შეიძლება ჩვენ სტუმარს შეექმნა შთაბეჭდილება, რომ ეს არის ერთ-ერთი კიდევ რაღაც შეთავაზება, ბიზნეს პლატფორმა, რომელზედაც შეიძლება ჭალებში ვიტყვი ფულის კეთება. გამიგეთ? ამიტომ თუ ჩვენ გვინდა, რომ ეს ესე არ იყოს, პირველი რაც არის, რაც აღაფრთოვანებს ჩვენ სტუმარს და ჩვენს მაყურებელს და მსმენელს,
ეს არის ჩვენი ტექნოლოგიები. უმნიშვნელოვანესი ფაქტორი ხდება დღეს სატრანსპორტო ინდუსტრიაში მთელს პლანეტაზე. ძალიან ბევრმა ქვეყნებმა, ძალიან ბევრმა სატრანსპორტო ინდუსტრიის სხვადასხვა მიმართულებებმა გაიგო ამის შესახებ, იმიტომ რომ ანატოლ ლიუნსკი ამდენი ხნის განმავლობაში არასოდეს გაჩერებულა და ყველა მსოფლიო დონის გამოფენა შეღებულოს მონაწილეობას, ყველგან ჩადის ჩვენი სატრანსპორტო სისტემები და საგამოფენო დარბაზებში და რეალურად ხედავენ ამას, და ყველაზე მთავარი და რეალური რაც დღეს არის, ეს არის დუბაიში მშენებლობის პროცესი, რომელიც უკვე დაწყებულია, სხვადასხვა პროექტებზე ხელი მოწერილია და ასე ვთქვათ, ნებისმიერ ადამიანს შეუძლია თუ უნდა რომ დარწმუნდეს, ჩაფრინდეს ბელორუსიაში, მარინა გოლკაში გაემგზავროს და ნახოს ეკოტექნოპარკში ეს ყველაფერი, ყველა სისტემა ცალცაკეა, იქ გაკეთებული და შეგიძლიათ ჩაჯდეთ და იმოგზაუროთ კიდეც იმ ადგილებში, ხო? ტექნოპარკის ტერიტორიაზე და მეორე არის ეს არის დუბაიში. დუბაიში, რომელიც სადაც მშენებლობები დაწყებულია, ხო? ესე იგი ესე იგი უკაცრავად, ესე იგი თუ კი მაგალითად თუ კი ჩვენ აი ამ პროცესებს ასეთი სახით შევხედავთ, თუ რა გაკეთდა ამ ხნის განმავლობაში, ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, იმიტომ რომ მინიმუმ გეცოდინებათ, რომ ესე იგი თქვენ რასთან გაქვთ საქმე, ეს ძალიან მნიშვნელოვანი. თუ კი ადამიანს ჩვენ ვეპატიჟებით რაიმე საქმეზე, პირველი რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ეს უნდა იყოს ტექნოლოგიები, რომელზედაც ჩვენ ვილაპარაკებთ. ტექნოლოგიები, რომელიც დაიწყო უკვე. ტექნოლოგიები, რომელიც მშენებლობის პროცესშია უკვე. ამას მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ხაზგასმით მინდა ვთქვა, რომ იქ სადაც არის ლაპარაკი აქციებზე, იქ სადაც არის ლაპარაკი ასე ვთქვათ, სარგებელზე, რომელსაც ჩვენ თავაზობთ ჩვენს ახლობლებს და სტუმრებს, რომ სარგებელი გექნება თუ კი თქვენ აქ შეიძლება ამ აქციებს ამ პლატფორმაზე, სადაც ამაზე ელაპარაკი, შეუძლებელია რომ პირველად არ ვაცნობოთ ამ ადამიანებს, რომ მშენებლობა უკვე დაწყებულია და პროცესი უკვე დაწყებულია. ეს უბრალოდ ჩვენ გაგვიმართლა, რომ მე-15 ეტაპი ჯერ არ დაწყებულა და უკვე არის მშენებლობის და პროექტები ხელმოწერილი, პარალელურ რეჟიმში მიმდინარეობს მეგობრობა აქციების გაყიდვები, პარალელურ რეჟიმში შეიძლება რომ ხონდეთ უკვე შემოსავალი, სანამ დივიდენდებს და ასე შემდეგ სხვა სარგებელზე იფიქრებს ადამიანი, ხო? ამიტომ ჩვენი დაპატიჟება არის, მეგობრებო, წარვადგინოთ ახალი პროექტი. ჩვენი დაპატიჟება არის წარდგენა ახალი პროექტის და შემდეგ უკვე დანარჩენი რისი შეთავაზება შეუძლია Skyward Community-ს, როდესაც ისინი რეგისტრირდებიან. ამიტომ პირველ რიგში ვეპატიჟებით პრეზენტაციებზე, რომელიც ტარდება ხოლმე ასევე მიროპოლისის პლატფორმაზეც და ზუმის პლატფორმაზეც წარდება ხოლმე და შემდეგ უკვე გადავდივართ აი ამ სამტრენინგო მასალაზე, ვის რა დოზით ჭირდება ეს ყველაფერი, რომ ასე ვთქვათ, იცოდეს, ხო, ვის რა დოზით ჭირდება. მეორე ნაბიჯი არის, მეგობრებო, ჩავაყენოთ საქმის ყურში ადამიანი, სწორედ ეს რაზედაც ვილაპარაკე, რომ მას შეუძლია ონლაინ რეჟიმში მოისმინოს ვებინარები, არა მარტო სპიკერებისაგან, სხვადასხვა ენაზე, 15-17 ენაზე ითარგმნება ეს ვებ, კი არ ითარგმნება, ტარდება უკვე ვებინარები ამ ენებზე, თქვენ ამას ასევე ნახავთ პლატფორმაზე. არა მარტო ეს, არამედ ისიც, რომ მას შეუძლია დაესწროს კომპანიის საბჭოს, მართლობითი საბჭოს წევრებისგან ვებინარებს პირდაპირ ეთერშიც კი დაჯდეს, დასვას შეკითხები მას რაც ჭირდება, თუ კი უნდა რომ გადაწყვეტილება მიიღოს, ესაუბროს პირადად შეხვედრებზე გავიდეს ქვეყნების კურატორებთან, აი ამ სხვადასხვა ენების მიხედვით. თუ ქართველი არ არის და არის ინგლისური უფრო უკეთესი, ან იტალიელია, ან ესპანელია, მნიშვნელობა არ აქვს, იცით, თქვენ რო შეყვალთ ვებინარების დარბაზში,
იქ ნახავთ, რომ ეს ვებინარები ტარდება სხვადასხვა ენაზე და არა მარტო პრეზენტაციები ტარდება, არამედ ტრენინგებიც კი ტარდება. ესე იგი, არავინ არ არჩება, ასეთი ადამიანი არჩება ყურადღების გარშე, როდესაც მოდის და ჩვენს პლატფორმაზე რეგისტრირდება. ხო? ესე იგი, ნახეთ, მეორე ნაბიჯი რა არის, რომ ჩვენ მათ ვაძლევთ უკვე საშუალებას, მულს, მისამართს, ვუხსნით, რა შეუძლია მიიღოს მეორე ნაბიჯით, რა არ მეორე ნაბიჯში რა შედის, რა შეუძლია მიიღოს პრეზენტაციის სახით, ვებინარის სახით და ასე შემდეგ, ხო? აი, როდესაც ადამიანს უკვე მეორე ნაბიჯი გამლილი აქვს ჩვენთან პირადად, ხო? აქ უკვე შეგვიძლია გავაკეთოთ შეთავაზება მესამე ნაბიჯზე. რას ნიშნავს მესამე ნაბიჯი? მესამე ნაბიჯი ნიშნავს, რომ ჩვენ ვილაპარაკოთ უკვე იმ თემებზე, რაც მან გაიარა. თუ ადამიანს არ აქვს შეიძლება გავაგზავნოთ, მაგრამ ვერ მოусმინა, ესე იგი მესამე ნაბიჯზე კიდე ერთხელ გავდივართ იმ თემებს, რომელიც პირველზე და მეორეზე გავიარეთ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ კიდე კარგად დავწუნდეთ ჩვენ, რომ ჩვენი სტუმარი რამდენად არის მზად, რამდენად არის მზად ჩვენი სტუმარი მიიღოს აი ეს ინფორმაცია, ხო? უკვე შემდეგი ეტაპის. იმიტომ რომ ფაქტიურად პრეზენტაცია უნდა გავლილი კონდეს აუცილებლად, უნდა კონდეს გავლილი პატარა ტრენინგი მომწოებისგან. ეს ტრენინგი შეადგენს უბრალოდ იმას, რომ სად რას მიაგროთ თავის პლატფორმაზე, რომ ყველა ინფორმაცია მაინც კონდეს, რომ მესამე ნაბიჯი, აი ჩვენ ორაჯერ ხო ვერ შევხვდებით ახალ სტუმარს, რა თქმა უნდა ვერ შევხვდებით. ამიტომ თავი არის, რომ აი აქ მესამე ნაბიჯზე უკვე იყოს ინფორმირებული ჩვენი სტუმარი, რომ ვიცოთ რაზე უნდა ვილაპარაკოთ, რა თემაზე უნდა ვილაპარაკოთ. აი ეს არის ყველაზე მთავარი, ხო? ამიტომაც ვიცოდეთ მისი მოტივაცია რა არის, ვიცოდეთ მისი მიზანი რა არის, რომ დაინტერესდა, ჩაერთო და ნახა ეს ყველაფერი, ხო? აი ეს ყველაფერი რომ ვიცოდეთ, ამისათვის უნდა ვიყოთ დარწმუნებული, რომ მესამე აი ეს ნაბიჯი გავაკეთოთ. მესამე ნაბიჯი არის შეხვედრა, გნებავთ ონლაინით, გნებავთ რეალურად ისე სადმე შეხვდეთ ადამიანს, შეგიძლიათ მოიწვიოთ ჩვენთან სადმე, ან კაფეში მოიწვიოთ, ან რა მნიშვნელობა შეხვედრა, ფიზიკური ოფლაინ შეხვედრა, ან ონლაინ შეხვედრა. ნებისმიერი აი ეს უკვე მესამე ნაბიჯი იქნება, თუ კი თქვენ პუმართან ერთად საუბრობთ ისეთ თემებზე, როგორიც არის მაგალითად რა დაინტერესა, რა მიმართულება უფრო მოეწონა, რა გადაწყვეტილება მიიღო, კითხები ხომ არა აქვს რაიმე და აი ეს მთელი ეს ასე ვთქვათ სფერო რამდენად არის მისთვის საინტერესო და როგორ შეიძლება მან ეს სფერო თავის სასიკეთოდ თავისი სარგებლისთვის გამოიყენოს, როდესაც შეთავაზება არის უკვე, ხო? და მეოთხე არის უკვე ტექნიკური საკითხებზე, უკვე ხვდებით კიდევ ერთხელ, გნებავთ ონლაინით, გნებავთ ოფლაინით, რომ იგი სისტემაში შემოვიყვანოთ. სისტემაში შემოყვანა ნიშნავს არამარტო აქციების ყიდვას და არამარტო პარტნიორულ პროგრამით დაინტერესებას, არამედ ზოგადად მონაწილეობის მიღება დავაწყებინოთ ადამიანს. ყველაზე კარგი, აჰა, თუ კი გადაწყვეტავს პარტნიორი, რომ მისი მოწვეული სტუმარს მონაწილეობა მიაღებინოს ასეთ გლობალურ პროექტში. რატომ? იმიტომ რომ მონაწილეობა ამ პროექტში მნიშვნელოვანია როგორც საზოგადოებისათვის, ქვეყნისათვის, თუ მთელი პლანეტისათვის, ეკოლოგიისთვის, ჩვენი შვილების მომავლისთვის, ყველაფრისთვის კარგია აი ამ პროექტში მონაწილეობა და ჩვენი მთავარი მიზანი არის დავანახოთ ახალ ადამიანს, დავანახოთ ჩვენს სტუმარს, რატომ არის საჭირო მონაწილეობდეთ დღეს ასეთ უნიკალურ პროექტებში. და თუ კი ადამიანს არ ეძლევა საშუალება ცხოვრებაში, რომ ასე ვთქვათ, გლობალურ პროექტებში მონაწილეობა მიიღოს ქვეყნის გადარჩენაში, ეკოლოგიაში და ასე ვთქვათ, ჯანმრთელი ცხოვრების განვითარებაში მიიღოს მონაწილეობა, ეს პროექტი ამის საშუალებას გაძლევთ. თუ კი იგი მონაწილეობს რაღაცით მაინც, რიცი, რეკომენდაციით მონაწილეობს, თავისი ფინანსებით მონაწილეობს, ხო? ინვესტიციების მოზიდვით მონაწილეობს, ტრენინგებში მონაწილეობით მონაწილეობს. გამიგეთ, ესე იგი მონაწილეობა ამ პროექტში ახალი პარტნიორისათვის ძალიან საინტერესოა, სარგებლიანია მისთვისაც და რა თქმა უნდა სასიკეთო საქმე გაკეთება როგორც ქვეყნისათვის, ისე საკუთარი შვილებისათვის. მე მგონი რომ კარგად ავხსენი რას ნიშნავს აი ეს 4 ნაბიჯი. ამ 4 ნაბიჯზე წდება მეგობრებო ფაქტიურად ადამიანის ბედი, როგორ წაიყვანთ თქვენ ამ ადამიანს ამ პროექტის მიმართ, რა დამოკიდებულებაში დატოვებთ, ხო? რა დამოკიდებულებაში იქნებით. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ესე იგი, ეხლა ჩვენ კიდევ მე კიდრაზე მინდა გელაპარაკოთ დღეს.
დღეს მე მინდა გელაპარაკოთ იმაზე, რომ რატომ ექმნებათ შთაბეჭდილება ადამიანებს, რომ ეს პროექტიც გავს ისეთივე ქსელური მარკეტინგის სხვადასხვა სახის პროექტებს, რომელიც ძალიან გავრცელებულია დღეს ჩვენს ქვეყანაშიც და ზოგადად მსოფლიოშიც. პირველ რიგში, რაზედაც მე ჩემი დამოკიდებულება მინდა გამოვხატო, ეს არის, რომ ტრადიციული ქსელური მარკეტინგი არის უნიკალური, ასე ვიტყოდი, მიმართულება, უნიკალური ინდუსტრია დღეს, მით უმეტეს 21 საუკუნეში გახდა ძალიან უნიკალური, იმიტომ რომ სარეკომენდაციო ინდუსტრია და ქსელური მარკეტინგის ინდუსტრია დღეს ძალიან დიდი ბიზნესებიც დააყენა ფეხზე. ისეთებიც, რომლებიც უკვე ბაზრიდან გადიოდნენ, ისეთებიც კი დააყენა ფეხზე. უბრალოდ აქ იყო საჭირო უნარები, ძალიან ბევრმა დამფუძნებლებმა დიდი ბიზნესი შეისწავლა ეს ტრადიციული ქსელური მარკეტინგის სისტემები და დაანერგეს უკვე თავიანთ ბიზნესებში, იმიტომ რომ ძალიან კარგად მუშაობს მეგობრებო სარეკომენდაციო ინდუსტრია. ადამიანის მიერ გადაცემული ინფორმაცია, როდესაც ის თვითონ არის კმაყოფილი რაიმეთი, არ აქვს მნიშვნელობა ეს რა იქნება, თავისი ცხოვრებით, თავის ქმედებით, თავის საქმიანობით, თავის პროდუქტებით, თავის ჯანმრთელობით, საკუთარი ასე ვთქვათ შედეგები და ასე შემდეგ. აი ამაზე საუბარი პირადი რეკლამით არის ყველაზე ეფექტური, ვიდრე არის ვთქვათ ცივი რეკლამით. ხო, ეფექტური. ამიტომ უნდათ რომ განასხვაონ და სპეციალური ტრენინგები ჩაატარა კომპანიის მართველობის საბჭოს წევრმა ფრანტის შექსოლარიმ, რომ განსხვავება ეჩვენებინა ჩვენი სტუმრებისათვის და პარტნიორებისათვის, რა არის განსხვავება Skyward Community-სა და ტრადიციულ ქსელურ მარკეტინგ შორის. ეს არის ტრენინგი, რომელიც ჩატარდა მეგობრებო ქართული თარგმანითაც და აქვე მინდა გითხრათ, რომ ძალიან ბევრი ჩვენი პარტნიორი დაინტერესდა ამ ტრენინგით და ძალიან კარგი, ასე ვთქვათ, ინფორმაციის ამოღება შეგიძლიათ. თუ კი თქვენ ამ ტრენინგს ამდეჯერმე მოუსმენთ, რომ როგორ ელაპარაკოთ თქვენს კლიენტებს, თქვენ სტუმრებს ამის შესახებ, სადაც ისინი ნახავენ განსხვავებას. რა თქმა უნდა, სტუმარს ტრენინგი არ უნდა ჩაუტაროთ, რა თქმა უნდა, მაგრამ ძალიან კარგი იქნება, რომ ამის შესახებ კარგად ვიცოდეთ, რომ ჩვენ მე აქედან დასკვნებს, რასაც გავაკეთებ, ჩვენ სტუმრებს აუხსნათ, ხო? პირველი, რას კითხვაც ისმება, რას თავაზობ ჩვენ ბაზარს? რას თავაზობ ჩვენ ბაზარს? როგორ უნდა გავარკვიოთ, რა პოზიციაში მოდის ადამიანი? იოსაკის კვადრატის რომელ პოზიციაში შეიძლება იყოს ადამიანი თვითონ და რა პოზიციაში შეიძლება იყოს ჩვენი კომპანია დღეს? და გაქვთ თუ არა გამოცდილება? ესეც ძალიან კარგი კითხვაა, ხო? სადმე რომელიმე კომპანიაში წილობრივი მონაწილეობის გამოცდილება თუ გაქვთ? წილობრივი მონაწილეობა ნიშნავს, თუ ხართ რომელიმე კომპანიის წილში თანამონაწილე. აი ეს არის შეკითხვა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. პირველივე შეხვედრაზე შეიძლება დავსვათ ასეთი შეკითხვა, პრეზენტაციაზეც კი, გაქვთ თუ არა გამოცდილება წილობრივი მონაწილეობისა რომელიმე კომპანიაში, ან რომელიმე პროდუქტში, ან რომელიმე წარმოებაში, ქარხანაში, მშენებლობაში და ასე შემდეგ. ხართ თუ არა თანამონაწილე, ხართ თუ არა მეწილე, აი ესე თუ კი ვიტყვით, რომ უფრო გასაგებია, ხო? თანამონაწილეობაში ხანდახან ვერ იგებენ ხოლმე. საინტერესოა, ხო? ადამიან, რომელიც გისმენს და შენ უხსნის Skyward Community-ის პლატფორმას, უხსნი, რას ნიშნავს იყიდოთ აქციები ანატოლი ივნიცკის 32%-დან, ხო? ისიც მე-14 ეტაპის ბოლოს, როცა ერთადერთი ეტაპი დარჩა და პარალელურად კიდევ მშენებლობები მიდის და ამას თვალნათლივ ხედავს, კიდევ რა შეიძლება ინტრიგის სახით ადამიანს კითხოთ? აქვს თუ არა მას ამის გამოცდილება და მას ერთხელ ადამიანს ერთხელ შეიძლება ეძლევოდეს ცხოვრებაში ესეთი შანსი? და ძალიან დიდ პროცენტს ის ერთხელაც არ ეძლევა ამის შანსი, ხო? დღეს ჩვენ შეგვიძლია ეს კითხვა თავისუფლად დავწერთ ძალიან მარტივად. ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ბაზარზე არის უამრავი კომპანიები, მათ ქვიათ ქსელური კომპანიები და აი 5000-ზე მეტი კომპანიას ითვლიან სხვადასხვა მიმართულების. და ამას ყველაფერს ქვია ქსელური მარკეტინგი. და როცა ადამიანები ამაში არიან გარკვეულები, ძალიან თითქოს რთულად გვეჩვენება ვაჩვენოთ ამ ადამიანებს, რა არის Skyward Community ამასთან შედარებით. სწორედ ამას ეხება ეს ტრენინგი, რომელიც ჩატარდა და მე დღეს მინდა ამასთან დაკავშირებით, ესე იგი, ვილაპარაკო. და აქვე შეიძლება ადამიანს აუხსნათ, რას ნიშნავს, თუ არ ესმის ამ შემთხვევაში, თუ არის ადმე ინვესტორი,
მას ქვია ინვესტორი. თანამონაწილე სადმე კონდეს წილი რომელიმე კომპანიის, ამას ქვია ინვესტორი. და აი ასეთი ინვესტორი თუ ჩვენის მარი არ არის და არის ან მეწარმე, ან ბიზნესი აქვს თავისი, ან უბრალოდ დაქირავებული მუშაკია, ვაჩვენოთ ძალიან მარტივად, არ არის საჭირო კიდევ მეორე პრო სტუმარს ტრენინგი ჩაუტაროთ, მაგრამ ეს ტრენინგი ჭირდება პარტნიორს, რომ მან იცოდეს რაზე ელაპარაკოს თავის სტუმარს. მიხვდით ამას რატო გაჩვენებთ? რაზე ელაპარაკოს თავის სტუმარს? ამაზე არის აქ ლაპარაკი, ხო? ესე იგი, თუ მაგალითად ინვესტორი გამოედიცხა და არ არის, თუ არის ინდმეწარმე, უკვე ვიცით, რომ ეს არის მესამე ნაწილში ამ იოსაკის კვადრატის, თუ ბიზნესი აქვს საკუთარი, კი ბატონო, აქაც უკვე ვიცით, რა სად იმყოფება და თუ დაკირავებულია, უკვე ვიცით, სად იმყოფება. ესე იგი, რა მიმართულებით უნდა წავიყვანო ჩემი სტუმარი, მე თუ კი მას დაველაპარაკები, ხო? რა მიმართულებით. ეხლა აი სტუმართან გვაქვს პირისპირ საუბარი და უნდა ვაჩვენოთ, გავარკვიოთ, როგორ შეიძლება მას ვუთხრათ ჩვენი კომპანიის შესახებ ისე, რომ მან მაინც ბოლომდე არ ჩათვალოს, რომ ეს არის ქსელური მარკეტინგი და მორჩა, მეტი არაფერი. როდესაც აქ ამხელა ტექნოლოგიებზე და ამხელა კაპიტალზე არის ლაპარაკი, ხო? გავარკვიოთ, რა განსხვავება არის, ხო? ჩვენ რაზე შეიძლება, რომ მაგალითად ადამიანს დაველაპარაკოთ? ჩვენ შეგვიძლია დაველაპარაკოთ იმაზე, რომ Skyward Community-ის პლატფორმაზე შენ შემოდიხარ ტექნოლოგიების თანამონაწილე ხდები და შეგიძლია გაამრავლო ეს შენი აქციები წლების განმავლობაში, რომ შენ დაელოდები დივიდენდებს და დივიდენდების 20% გეკუთვნის წლიური კომპანია, რომელსაც ყოველწლიურად გადაგიხდის 20%, უფრო სწორად 20%-ია გამოყოფილი, რომ განაწილდეს ყველა ინვესტორზე ეს წილი, რომ მემკვიდროებს შეგიძლია გადასცეს ეს თანამონაწილეობა და შენი წილი შენს მემკვიდრეებს. არის მნიშვნელოვანი ეტაპები, რომელსაც მშენებლობის ეტაპები ქვია და ამ ეტაპებში შეგიძლია მონაწილეობა მიიღო და ეს არის პასიური შემოსავალი, რომელიც შენს გექნება და შენს მემკვიდრეობასაც, ხო? და რა არის მაგალითად ქსელური მარკეტინგი? სულ ორი სიტყვა შეგიძლია თოთხა. ქსელური მარკეტინგი არის პროდუქცია, რომელიც გაქვს. ეს არის ბონუსი, რომელსაც პროდუქციის გაყიდვიდან კომპანია გაძლევს. და ამ ქსელურ მარკეტინგში სულ 5-10% აღწევს, რომ კონდეს პასიური შემოსავალი. მე მგონი უფრო დაბალიც არის ეს პროცენტი საქართველოში. მეტი ამას ვერ აღწევს, ხო? აი ეს თუნდაც 2-3 წინადადები შეგვიძლია თქვათ, რა არის ქსელური მარკეტინგი და რა ვართ, რა შეიძლება მიიღოს ჩვენგან ჩვენმა სტუმარმა, ხო? ეხლა არის ისეთი დრო, რომ უნდა იცოდეს ადამიანმა, რომ სწორად გააკეთოს ინვესტირება. ეს წინადადებებია, მეგობრებო, რომელიც თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ ყოველი შეხვედრის პერიოდში. და ისეთ ადამიანებთან, ვისთანაც თქვენ თუ კი გაარკვევთ, რომელ იოსაკის კვადრატის რომელ უჯრედში იმყოფება თვითონ, ხო? ქსელური მარკეტინგის შესახებ ბევრს, რა თქმა უნდა, არ ვილაპარაკებთ, უნდა ვილაპარაკოთ ჩვენ Skyward Community-ის შესახებ. Skyward Community-ის შესახებ ასეთი რაღაცა შეგვიძლია ვთქვათ, რომ სტრუქტურა, რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ ორგანიზაციას, კი ბატონო, აქვს ქსელური მშენებლობის კორპორაცია. ქსელური უნდა ვაშენოთ. თუმცა ნებისმიერ ტრადიციულ ბიზნესში ქსელური სისტემა არის ძალიან მომგებიანი, ნებისმიერ ტრადიციულ ბიზნესში, და აღარავის არ უკვეს, რომ თუ გაქვს ქსელი ტრადიციულ ბიზნესში, ამ შემთხვევაში ხარ ძლიერი, მაგრამ ამ ქსელის აშენებასაც ისევე ჭირდება დრო, როგორ ჭირდება აი აქ ადამიანების მოზიდვას, რომ დავეყვნოთ ჩვენ ამ ქსელურ კორპორაციას, რომელსაც აქვს გარანტიები ხანგრძლივი გრძელვადიანი ბიზნესისა, ხო? ელემენტები, ქსელური მარკეტის ელემენტები, რა თქმა უნდა, აქ არის გამოყენებული, იმიტომ რომ ეს არის აპრობირებული სისტემა, რომელიც ძალიან კარგად მუშაობს. და ქსელური მარკეტის სისტემა არის გამოყენებული იმისათვის, რომ კრაუდ ინვესტინგის მეთოდით შემოიყვანოთ საზოგადოება ამ პროექტში. კრაუდ ინვესტინგი არის სახალხო დაფინანსების მეთოდი, რომელიც აქვს გამოყენებული მსოფლიოში უდიდეს, ძალიან ძლიერ გლობალურ დიდ კომპანიებს, სადაც საინვესტიციო ნაწილი ძალიან მაღალია. იქ, სადაც 1 და 2 ინვესტიცია არ არის გაკეთებული და მილიარდები არ არის ჩადებული, აქ უკვე სახალხო დაფინანსების მეთოდი ძალიან კარგად მუშაობს, ხო? რა არის Skyward Community-ის პლატფორმაზე? სატრანსპორტო გადაწყვეტილებები, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ტრანსპორტის გადაწყვეტილებები,
ბიზნესი ფაქტურად საკუთარ გასაღებზე ასე შეიძლება ითქვას. სოციალური გარანტიები გააქვს. სიახლეებისა და ინოვაციური განვითარებაც გააქვს. და საერთოდ ახალი ცხოვრების სტილიც გააქვს. აი ეს ყველაფერი რაც არის ჩვენს პლატფორმაზე, განვითარების სისტემა, ახალი ცხოვრების სტილი, იმიტომ რომ სულ ევროპაში და სულ განვითარების ტრენდებზე დავდივართ, სოციალური გარანტიები არის ის ყოველდღიური საჭიროება თუ გაქვს შემოსავლი გაქვს პარტნიორული პროგრამიდან, სატრანსპორტო გადაწყვეტილებები, რომელიც ზოგადად ინდუსტრიაში შემოიტანა Skyward Community-მა, ესეც რა თქმა უნდა არის. და ის რომ გაქვს საკუთარი ბიზნესი და არავინ მომაში არ ერევა თქვენს გარდა და თქვენ რომ ხელმძღვანელოთ ამას ყველაფერს, ესეც რა თქმა უნდა გაქვთ, ხო? ძალიან მნიშვნელოვანია. საერთაშორის მუშაობთ არა მარტო იმიტომ რომ გამოიმუშაოთ, არამედ იმიტომ რომ დაეხმაროთ სხვასაც. არა მხოლოდ საკუთარი გამოშვების მუშაობთ, არამედ სხვასაც დაეხმაროთ. და აი ამ შემთხვევაში, როცა სხვისთვისაც აკეთებს იკეთეს, ამ შემთხვევაში შემოსავალი რა თქმა უნდა აქვს ადამიანს, ხო? ძალიან მნიშვნელოვანია რომ ვიცოდეთ, თუ კი ჩვენი თაობა არ გააკეთებს შეუძლებელს დღეს, დღევანდელ დღეს მთელ სამყაროში, ხო? პლანეტას ემუქრება ძალიან დიდი საფრთხე. ი როდესაც მე დასაწყისში დავიწყე საუბარი, იქ ვთქვი რომ ადამიანებს ექნებათ საშუალება გააკეთონ უდიდესი სიკეთე, როგორც ეკოლოგიისთვის, როგორც საკუთარი შვილები მიიღოს ბოლო ადგილზე, ქვეყნისთვის, ხალხისთვის, პლანეტისთვის და გადარჩენისთვის ზოგადად. ცოტა ისე კი ჟღერს ეს სიტყვა გადარჩენა, მაგრამ რეალურად დღეს სამყაროში გადარჩენა არის საჭირო და კარგად ხედავთ თქვენ გლობალურ მდგომარეობას, კატაკლიზმებს, ათას ბუნებრივ რაღაცა იმას და ყველაზე მთავარი არის რომ ეს ეკოლოგიური გარემო არის ნამდვილად გადასარჩენი. აი ამ შემთხვევაში ნამდვილად მნიშვნელოვანია რომ ადამიანს აუხსნათ და ძალიან ბევრს აქვს ეს შინაგანი მდგომარეობა რომ უნდა დახმარება გაუწიოს სხვასაც, მაგრამ ამის საშუალება არ აქვს. ეს პლატფორმა ამის საშუალებას აძლევს ყველა ადამიანს, ვინც აქ შემოდის, ხო? ყველგან არის დღეს ინოვაციები, სატელეკომუნიკაციო სფეროშია, სატრანსპორტო სფეროში არის ინოვაციები, რა თქმა უნდა, ყველგან არის, მაგრამ ჩვენი ინოვაცია, რომელზედაც ჩვენ ვაპარობთ, ეს არის Skyward Community-ზე გამოტანილი პლატფორმაზე გამოტანილი აქციები, ეს არის ანატოლი იუნიცკის პროექტი, ინოვაციური, რომელსაც არ აყავს კონკურენტი ბაზარზე ჯერ. თუმცა უკვე იმდენად შორწავიდა პროცესი, მშენებლობები და პროექტებია, რომ ფაქტურად ეს კონკურენტი თუ კი გაჩნდება, ასე მალე იგი დაწევას ვერ მოასწრებს, რომ ბაზარზე დაეწიოს, თქვა ანატოლი იუნიცკის ამ პროექტს. ასე რომ ამის გარანტიებიც არსებობს, ხო? რა არის ამისათვის საჭირო, რომ ჩვენ ეს დახმარება გავაკეთოთ და აი ამ კუთხით შევხედოთ ჩვენს პროექტს, ხო? რა უნდა გავაკეთო ამისათვის? უნდა შევქმნათ გუნდი 4 ადამიანის საშუალებით. რა თქმა უნდა, ამ ადამიანებს მათ თვითონ დაგქონდეთ სურვილი. უნდა გავაკეთო ბიზნეს გეგმა 3 თვის. და მიზანი იქნება, რომ მე ამაში ყველაფერში მივიღებ 1-100 დისკონტს და ძალიან კარგი კურსით ვიყიდი, ასე ვთქვათ, აქციებს. აი სწორედ ამაში მე 4 ადამიანი მოვიყვანე. 3 თვის განმავლობაში ვაკეთებ წინასწარ გეგმას და ვმუშაობ. თუ მაგალითად გავაკეთებ 5 შეხვედრას კვირაში და 4 რეგისტრაცია გვექნება, აი მხოლოდ აქედან შეგვიძლია დავთვალოთ რა იქნება ჩემი შემოსავალი. პირველ თვეს 750 დოლარი, მეორე თვეს 15 დოლარი დამარიცხება და ხო აი ამ რაოდენობიდან 100 დოლარი, 50 დოლარი, 100 დოლარი, შემდეგ 15% არის აქედან 200 დოლარი მესამე და თუ მაგალითად პაკეტი ავირე 1000 დოლარიანი ინოტრასი 5-5-თვიანი იმითი რა ქვია განმადებებით, ეს იქნება ჩვენი განმადებების სისტემა ანა ჩვენები თვეში რა უნდა შევიტანო, ხო? და თუ პირდაპირ რეგისტრაცია უკვე და პირდაპირ გადახდაგო, აი კვირაში და თვეში უკვე არის აი შემოსავალი 202 დოლარი და 808 დოლარი თვეში. ეხლა მე ასე დაწურლებით ამ ტრენინგზე არ ვილაპარაკებ, იმიტომ რომ რეალურად ამ ტრენინგიდან გამომდინარე ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ თუ კი ჩვენ ამ ტრენინგს რამდენჯერმე გავივლით ერთად, ვიმუშავებთ და ვიმეცადინებთ, რომ ვიცოდეთ ადამიანს რაზე ვილაპარაკოთ, ეს ტრენინგი დაგჭირდებათ ნებისმიერ კლიენტთან შეხვედრის ჩატარების პროცესში.
და ეს არის ქართულ ენაზეც მეგობრებო და აქვე მინდა ვთქვა რომ ქართულ ენაზე ჩატარებული ეს ტრენინგი რამდენჯერმე მაინც უნდა მოისმინოთ, თუმცა მე მექნება ცალკე ჩართვა Zoom-ში, სადაც ჩვენ აი ამაზე ვილაპარაკებთ, როგორ უნდა ველაპარაკოთ ჩვენ სტუმრებს, რომ ისინი მიხვდნენ რამხელა რამეს იღებენ ჩვენთან შემოთ. თუკი ჩვენს ორგანიზაციაში ისინი გახდებიან წევრები და გახდებიან თანამშრომლები. თუკი დაადასტურებენ ბიზნეს პლატფორმაზე მუშაობას პარტნიორული პროგრამით. დღეს მე მინდა რომ აი ასეთი სახით ასე ვთქვათ დავასრულო ეს ტრენინგი და გადავიდე შემდეგ თემებზე. თუკი მაგალითად შემდეგ შეხვედრაზე ჩვენ ამას უკვე გავველით უკვე სხვანაირად, ხო? ესე იგი, დღევანდელი ტრენინგზე მე პატარა მიმოხილვა გავაკეთე, რომ ახალი მასალა არსებობს, რითიც შეგვიძლია თქვენ შეხვედრების სტილი შეცვალოთ და მუშაობის სტილი შეცვალოთ. პრეზენტაცია ტექნოლოგიების ერთია, მაგრამ მეორე არის ძალიან მნიშვნელოვანი, როცა ადამიანს აუხსნით, როგორ ჩაატაროს ბიზნეს შეხვედრა, დაინტერესოს ადამიანი, ჩვენთან თანამონაწილეობა გააკეთოს ერთი და თანამშრომლობა დაიწყოს მეორე. აი ეს არის ყველაზე მთავარი, რაზედაც დღეს უნდა ვიმუშაოთ, მეგობრებო. მე თქვენ დღეს დაგემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე და დავგეგმავ მე ერთ ტრენინგს, რომელსაც Zoom-ის პლატფორმაზე ჩავატარებთ და ამ ტრენინგზე ჩვენ დეტალებში გავივლით იმ თემებს, როგორ შეგვიძლია ველაპარაკოთ და უხსნათ ადამიანებს, რატომ არის სარგებლიანი ბიზნეს პლატფორმის გამოყენება. დიდი მადლობა, კარგად სწავლობთ.